საუნდო საარჩევნო კომისიის ბეჭედი არის დაგუფული. კრებულში ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები მშვიდ ვითარებაში მიმდინარეობს. 37-ე საარჩევნო უბანი კანონით განსაზღვრულ დროს 7 საათზე გაიხსნა, ხოლო ხმის მიცემის პროცედურა კი 8 საათზე დაიწყო. როგორც ცნობილია, ტყიბულის მუნიციპალიტეტში გამგებლობისათვის 3 კანდიდატი იბრძვის, მაჟორიტარობისათვის კი 10 კანდიდატი. ტყიბულის 57-ე საარჩევნო ოლქში საარჩევნო პროცესი ყველა უბანზე ერთდროულად დაიწყო. დილის 7 საათზე მუშაობა შეუდგა ასევე აღნიშნული ოლქის 33-ე საუბნო კომისიაც, სადაც უბნის გახსნასთან დაკავშირებული ყველა პროცედურა კანონის შესაბამისად განახორციელეს. აღნიშნულ უბანზე ამომრჩევლის აქტივობა დილიდანვე მაღალი იყო. 8 საათისთვის საკუთარი მოქალაქეობრივი პოზიციის დასაფიქსირებლად აქ 10-მდე ადამიანი მივიდა. მე ვიყავი პირველი ამომრჩეველი, ძალიან მნიშვნელოვანი იყო, ძალიან კმაყოფილი ვარ. Да, усуреб. Бенერებაზე კარგად ხონდაზე სიხარულზე ყველაფერი. კარგს ბოლოდის. სიმართლეს. ჩვენ უბანზე 825 ამორჩეველია. ველოდების მაქსიმუმს ნახოთ როგორ იქნება. აბსოლუტურად სიხნარია, სიმშვიდეა. რაც თავარია, არის ერთსულოვნება და რაც თავარია მომღიბარი სახეები. ცესკოს მონაცემებით წელს ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებისათვის საქართველოში სულ 73 საარჩევნო ოლქი და 3617 საარჩევნო უბანია. ამომრჩეველთა საერთო რაოდენობა კი 3,429,748 შეადგენს. უბნებზე ხმის მიცემის პროცედურა ერთდროულად 20 საათზე შეწყდება.